თბილისი ვისკი ფესტივალის ფარგლებში შევიკრიბეთ ვინთქამ სასტუმროში ვისკის მოყვარულთა კლუბთან ერთად. გვქონდა დაგემოვნება ბურბონი ვისკები, სადაც დავაგემოვნებთ უგემრიელესი Four Roses-ი. 17-18 მაისს იქნება ვისკის ფესტივალი თბილისში, სადაც გეპატიჟებით ყველა, სადაც შეგიძლიათ დააგემოვნოთ როგორც შოტლანდიური, ირლანდიური ბურბონის ვისკები და ასევე ვისკების გარდა სხვადასხვა ძლიერი ალკოჰოლური სასმელები და შეგიძლიათ ისიამოვნოთ ამ მშვენიერი დღით და მიიცვათ უგემრიელესი სასმელები. So we had a really great day here at the Wyndham Hotel in Tbilisi, Georgia, learning about fantastic whiskies and gins here in Tbilisi. Great opportunity to socialize and meet some fantastic people. What's important, we have an incredible whiskey fair happening from the 17th to 18th of May at the Expo here in Tbilisi, where we can taste some wonderful whiskies, gins. So please come and join us on the 17th to 18th in the Expo here in Tbilisi, Georgia. მოგესალმებით, მე ვარ ალექსანდრე, Diageo's brand ambassador. დღეს ვისკის დეგუსტაცია გვქონდა, სადაც დავაგემოვნეთ ბურბონები, დავაგემოვნეთ Four Roses, ბულეტი და მიჩერსი. და ვფიქრობ, რომ ეს კარგი, ესე ვთქვათ, დასაწყისი არის მომავალ შეხვედრამდე, სანამ შევხვდებით ვისკის ფესტივალზე 17-18 მაისს. და გელოდებით. მადლობა ძალიან. ძალიან კარგი და საგულისხმოა ის ფაქტი, რომ საქართველოში მკვიდრდება და ფეხს იკიდებს ვისკის ტრადიცია და დღეს, დღევანდელ დღეს ვისკის ფესტივალის დღეებიდან გამომდინარე, რომელიც მაისში იქნება, მაგრამ დღევანდელ დღეს ბურბონის ვისკის დაგემოვნება გვქონდა და შესაბამისად ის, რაც დღეს გავიცანით, კიდე ახალი რამის შეცნობა სწავლა, ეს მომასწავლებელია იმის, რომ თუ მოსაწონი იქნება საზოგადოებას, ის დამკვიდრდება და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო დღევანდელი დღის ორგანიზატორებს თინას და ვალერის, რომ რაღაც საქართველოში დიდი ტრადიცია, რაც ჩვენ გვაქვს, ღვინის ტრადიცია, ამ ღვინის ტრადიციის შემდეგ იქმნება ასევე გაცნობითი ხასიათის შესწავლის და დაგემოვნების ვისკისას და ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთხელ სხვადასხვა კულტურების, სხვადასხვა ქვეყნებიდან წამოსული ტრადიციების გაცნობითი ხასიათია და სასიამოვნო არის, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში აი ეს ტრადიციები მკვიდრდება, რაც სხვა ქვეყნის კულტურებს გააჩნია. როგორც იცით, 17-18 მაისს ტარდება საქართველოში ტარდება თბილისის ვისკის ფესტივალი. ფესტივალის ფარგლებში ძალიან კარგი ინიციატივა აქვს თვითონ ფესტივალის ორგანიზატორებს, საშუალებას აძლევენ სხვადასხვა ვისკის ბრენდებს, რომ შეხვდნენ ვისკის ენთუზიასტებს, ვისკის მოყვარულებს და გააცნონ ფესტივალზე წარმოსადგენი პროდუქტები. ჩვენ დღეს გვქონდა ბურბონების დღე, წარვადგინეთ ამერიკული ერთ-ერთი ყველაზე პრემიუმ ბურბონი მიჩერსი. ადამიანების ესე ვთქვათ, გამოხმაურება ძალიან საინტერესო იყო და ველოდებით ყველას ვისკის ფესტივალზე, სადაც მიჩერსის სტენდით ვიქნებით წარდგენილი.